ასე აფასებენ ხელოვნებათ მცოდნეები პროცეს, რომელიც გელათის სამონასტრო კომპლექსში მიმდინარეობს. Სოციალურ ქსელში ვრცელდება ფოტოები, საიდანაც კარგად ჩანს, თუ რა მდგომარეობაშია დავით აღმაშენებლის დროს გაწყობილი ღვთისმშობლის მოზაიკა. დაწყებულია ზედაპირის სვენის პროცესი, ეს კი ტაძარში ჩასულმა წვიმამ გამოიწვია. Ეს ყველაზე სუსტი ადგილი იყო მოზაიკაზე ადრე ტონირებული, ამიტომაც ჯერის ჩამოვარდა. Თუ დროული ყურადღება არ იქნება, შედეგი ძალიან სავალალო იქნება, ამბობს ფორმულასთან ნიკა ვაჩეიშვილი. Am temaze sa obrisas mnișnolovania gavixeno teo Culkianis parlamentში გაკეთებული განცხადება, სადაც მან თქვა, რომ დღეს გელათის სამონასტრო კომპლექსის მთავარ ტაძარში, სადაც გადახურის ხარვეზების გამოწყალი ჩადიოდა, კედლის მხატვრობის ჩამოცვენის რისკები აღარ არსებობს. Მე უარს ვამბობ პასუხი ვაგო იმაზე, რაც ხდებოდა 2021 წლის მარტამდე, თქვა Culkianმა, თუმცა საინტერესოა გრძნობს თუ არა ის ახლა პასუხისმგებლობას იმ ძიმე შედეგებზე, რომელშიც მსოფლიო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი აღმოჩნდა. ნატა ჭელიშვილი ესაუბრა ხელოვნებათ მცოდნეებს და უფრო ვრცლად მოგვიყვება რა საფრთხეებს ხედავენ სპეციალისტები ნატა გისმენთ. Ყობის პროცესი ისევ მიმდინარეობს, თუმცა კულტურის სამინისტრო ისევ დუმს ასე აფასებენ სპეციალისტები დღეს გელათის მონასტერში შექმნილ არსებულ ვითარებას. Სპეციალისტების თქმით, ეს ვითარება არის საგანგაშო და იმ შემთხვევაში, თუ კულტურის სამინისტრო დროულად არ დაინტერესდება ამ თემით, არ ექნება შესაბამისი რეაგირება. გელათის მონასტერში არსებული ყველა ფრესკა დაზიანდება. Სპეციალისტებს არ აქვთ მოლოდინი იმის, რომ Culkiani და მისი გუნდი ამ თემით დროულად დაინტერესებიან. Ისინი ამბობენ, რომ ერთადერთ გამოსავლის გზად საზოგადოების აქტიურობა. Ეს ნიშნავს, რომ პროცესი მიმდინარეობს, პროცესი ინტენსიური ალპობის და ეს სმალტებიც ძალიან ცუდია, მაგრამ ამ პროცესში მოყვება და დაიწყებს ჩამოცვენას, თუ რამე არ ვიღონეთ. პროცესი გასაიდუმლოებულია, პროცესი დახურულია, არც ერთი წამყვანი ქართველი სიძველეთ ცოდნე, ხელოვნებათ ცოდნე პროცესში არ მონაწილეობს. Ეს არის ფაქტიურად დახურული სასჯელი აღსრულების კალიბრის და მისი სტანდარტის პროცესი, რომელსაც მართავს კულტურის სამინისტრო. შესაბამისად, მე არ ველოდები, რომ აქ რამე კარგი მოხდება. Ისინი იტყვებენ თავს, ისინი ატყუებენ საზოგადოებას. Procese არის საზიანო ტაძრისთვის, მისი მოხატულობისთვის. Ეს არის სავალალო, ეს არის სამწუხარო, ეს არის დასანანი, იმიტომ რომ ეს თავის ძროზე საზოგადოების მხარდაჭერა რო ეძლო ამ პროცესს, იმიტომ რომ გელათი არ ჩვენია, არ ჩვენია და ის ქვეყნისა და უფრო მეტია, ვიდრე თქვათ რაიმე ამ საქართველოში. Ჩვენ სავალალოდ არ იყო საზოგადოების მხარდაჭერა, საზოგადოების მხარდაჭერის არარსებობის გამო იქ წავიდა ის პროცესები, როგორც უნდა იყო და მივედით იმ სავალალო მდგომარეობამდე, რა მდგომარეობაში ახლა გელათი იმყოფება. გელათი თვითიც არის ერთ-ერთი გამორჩეული ცნობადი ამ ნაწილში, ეს არის გელათის მოზაიკა მე-12 საუკუნის, რომლის დაზიანებაც კი არის უდიდესი განადგურების ტოლფასი, ზოგადად გელათის კულტურული მემკვიდრეობისთვის. სამწუხაროა, რომ სათანადოდ არ იჩენენ ყურადღებას და მსგავსი ფაქტები უნდა გამოერიცხოს. Სასურველია, რომ შეიქმნას საზოგადოებრივი გარკვეულწილი ჯგუფი, რომელიც გამოავლენს დაზიანების მასშტაბებს და მონიტორს გაუწევს, ვის აღდგენით სამუშაოებს. Ისინი თეა Culkianმა თქვა, რომ ფრესკებს საშიშროება აღარ ემუქრებოდა, თუმცა ამ განცხადებებიდან რამდენიმე კვირაში ფაქტია, რომ გელათში ფრესკები კვლავ ზიანდება. მე-12 საუკუნით დათარიღებული გელათის მონასტერში სარეაბილიტაციო სამუშაოები, თეა Culkianის ბრძანებით უკვე რამდენიმე წელია, რაც მიმდინარეობს, თუმცა ტაძარში უკვე რამდენჯერმე ჩამოვიდა წყალი, რის გამოც არაერთხელ დაზიანდა ფრესკები.